უფლება დამცველები ნაციონალურ მოძრაობას ეროვნულ სტადიონზე ხალხის ძალად მიყვანაში ადანაშაულებენ. უფლება დამცველთა გაერთიანების თავმჯდომარის ნიკოლოზ ბჟავანაძის განცხადებით მათ დაუკავშირდნენ საჯარო სამსახურის წარმომადგენლები და უთხრეს, რომ თუ მართველი პარტიის საარჩევნო კამპანიის დასკვნით ღონისძიებაზე არ მივიდოდნენ, სამსახურებიდან გაათავისუფლებდნენ. ბჟავანაძე ამბობს, რომ ანალოგიური მდგომარეობაა შეერაღებულ ძალებში. ჯარისკაცებს აიძულებენ მათი ოჯახის წევრები დღეს ნაციონალების შეკრებას დაესწრონ. საჯარო სამსახურში, აგრეთვე კერძო სტრუქტურებში მომუშავე პირებს ეუბნებიან, რომ გამოცხადდნენ, არის 50-კაციანი ჯგუფები გაკეთებული და ხდება აღმოსვლა. აგრეთვე არის შეერაღებულ ძალებში საკონტრაქტო სისტემით მომუშავე პირებზე მსგავსი ზეწოლა. ეს არის სააკაშვილის მცდელობა, მსოფლიოს თვალში დააკრინოს ქართული საზოგადოება. აი ასეთ ვითარებაში სააკაშვილს სურს მსოფლიოს დაანახოს, რომ ქართული საზოგადოება ამ კადრებით შეწწუნებული კი არ არის, აღშფოთებული კი არ არის. ის ტაშს უკრავს ხელისუფლებას, რომელმაც ჩაიდინა ეს ძალადობა.